სახელმწიფო შესყიდვების შესახებ ახალი კანონი ახალ სტანდარტებს აწესებს. კანონში გაწერილი მიდგომები განსხვავდება არსებული რეგულაციებისგან. ერთ-ერთი ასეთი საკითხია შესყიდვის მცირე ლოტებად დაყოფა, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით ამოქმედა. Რაც გულისხმობს ახალი მოდელი, ჩვენ სტუმართან სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს იურიდიული დეპარტამენტის უფროსთან გიორგი ლაცაბიძესთან ერთად ვიმსჯელებთ. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა სტუმრად მობრძანებისთვის. ჩვენ აქტიურად განვიხილავთ ჩვენ გადაცემის ფორმატში და რუბრიკის ფორმატში ახალ კანონს საჯარო შესყიდვების შესახებ და იმ პერსპექტივებს, რაც ამ კანონს ახლავს, იგივე მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. ხო, ჩვენი მაყურებლისთვის ალბათ ეს იქნება ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, იმიტომ რომ არსებობს დღევანდელ მოცემულობაში კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად კონკურენტუნარიანები არიან მცირე და საშუალო ბიზნესები სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობის კუთხით, ხო? და ახალი კანონით რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, სპეციალური პრეფერენციები და მასტიმულირებელი მექანიზმები ინერგება იმისთვის, რომ სხვადასხვა ტიპის მცირე და საშუალო ბიზნეს მეტი შესაძლებლობა ქონდეს, რომ მიიღოს, გაიმარჯოს შესყიდვებში და იქცეს, ასე ვთქვათ, სახელმწიფო სხვადასხვა ორგანოს მიმწოდებლად სერვისების და პროდუქტის კუთხით. აბა გვითხარით ამ მექანიზმებზე, ეს მცირე ლოტებად დაყოფის საკითხიდან რომ დავიწყოთ. უპირველეს ყოვლისა, ბატონო კახა, მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ვიდრე უშუალოდ საკითხზე გადავიდოდით, მინდა დიდი მადლობა გითხრათ უშუალოდ თქვენ და რუსთავი ორს, რომ ამხელა ყურადღებას უთმობთ საჯარო ფინანსების უმნიშვნელოვანეს დარგს, სახელმწიფო შესყიდვებს და თქვენ კარგად მოგეხსენებათ. ჩვენი მაყურებლისთვის ვაკეთებთ ამას. კარგად მოგეხსენებათ, რომ ეს არის სფერო, რომელიც აისახება ამ ქვეყნის თითოეულ მოქალაქეზე პოზიტიურად და მე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ და რუსთავი ორს. რაც შეეხება უშუალოდ ბიზნესთან დაკავშირებით, თქვენ მოგეხსენებათ და ახსენეთ ახალი კანონმდებლობა, თუმცა ბოლო 9-10 წლის განმავლობაში ამ კუთხით, რომ ბიზნესი მაქსიმალურად იყოს ჩართული და განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესის სახით საჯარო შესყიდვებში, უმნიშვნელოვანესი რეფორმები გადაიდგა წლების განმავლობაში. ეს ეხება როგორც გამარტივებული შესყიდვის მინიმუმამდე დაყვანას, ისევე სხვადასხვა პროცედურებს და ინსტრუმენტებს, რომელიც დაინერგა ბოლო წლებში სახელმწიფო შესყიდვების სფეროში, რომელმაც ავტომატურად აამაღლა ჩართულობა როგორც მცირე და საშუალო ბიზნესის მონაწილეობისა სახელმწიფო შესყიდვებში და აქვე უნდა ვახსენოთ ალბათ მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი საუკეთესო და სწრაფი დავების გადაწყვეტის ფორმა, რომელიც ჩვენ გვაქვს დანერგილი დავების განხილვის საბჭოს სახით სახელმწიფო შესყიდვებში. ყოველივე ეს ამ ტიპის ღონისძიებები უზრუნველყოფს დღესაც მაქსიმალურად ჩართულობას მცირე და საშუალო ბიზნესისა. თუმცა თქვენ სწორად ახსენეთ, ახალი კანონმდებლობა უკვე, რომელიც მიმდინარე წლის თებერვალში იქნა მიღებული, ახალ დონეზე ახავს, ასე ვთქვათ, ბიზნესის ჩართულობა სახელმწიფო შესყიდვებში. თქვენ ახსენეთ ლოტებად დაყოფა გარკვეულ ზღვარს ზემოთ, ევროკავშირის მონეტარულ ზღვარს ზემოთ, უკვე გამოსაცხადებელ პროცედურებში შემსყიდველი ორგანიზაციები ვალდებულები იქნებიან, რომ კონკრეტული პროცედურა დაყონ ლოტებად, თუ ეს მისი შინაარსი იძლევა საშუალებას, რაც იმას ნიშნავს, რომ მაგალითად დღეს თუ კონკრეტულ პროცედურაში ერთი გამარჯვებული ყავს, შესაძლოა ახალი კანონმდებლობის შემდეგ ეს პროცედურა უკვე გახდეს 10 პროცედურა პირობითად, 20 პროცედურა და შესაბამისად იმდენჯერვე, ასე ვთქვათ, ეს ვალდებულება იქნება თუ უფრო სარეკომენდაციო ხასიათის? ეს არის ვალდებულება. კონკრეტულ ზღვარს ზემოთ ლოტებად დაყოფის შესაძლებლობა არის ვალდებულება. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ეს მისი შინაარსი არ იძლევა კონკრეტული შესყიდვის შინაარსი ამ დაყოფის საშუალებას, ეს უნდა დასაბუთდეს. ანუ დაყოფა არის სავალდებულო, თუ ეს შეუძლებელია, უნდა დასაბუთდეს შეუძლებლობა. აქედან გამომდინარე, ყველა ვარიანტში მცირე და საშუალო ბიზნეს მეტი შესაძლებლობა აქვს. აუცილებლად, განუზომლად მეტი. აი მაგალითად, რომ ვთქვათ, პირობითად 10 მილიონიანი პროცედურა, დღეს თუ არის ერთი პროცედურის წარმოდგენილი, ახალი კანონმდებლობის ფარგლებში შესაძლოა იყოს 10 პროცედურა, 10 ტენდერი, შესაბამისად 10 გამარჯვებული. ეს 10 გამარჯვებული პარალელურად კიდე მონაწილეების შესაბამისად გამრავლებასაც ნიშნავს კონკრეტულ პროცედურაში, მინაიდან პროპორციულად იკლებს კონკრეტული მოთხოვნები ტენდერში და შესაბამისად მრავალფეროვნდება უკვე. ანუ კონკურენციაც იზრდება, ეს ხარისხზეც აისახება მიწოდების და შესაბამისად ის საჯარო ფინანსები, რომელიც ეხარჯება სახელმწიფო შესყიდვების კუთხით, მაქსიმალურად გადანაწილდება მაქსიმალურად მეტ მიმწოდებელზე, მეტ ბიზნეს ოპერატორზე, რაც საბოლოო ჯამში მცირე და საშუალო
business kide upro met stimulus misem shemdgomi proektebis tvis. Ai saintereso ambavia socialur sacarmoebtan mimartebashi da mdsgavsi tipis an iset sacarmoebtan dakavshirebit vinc iqenebs igive shezgudul shezleblobis khonepirta shromas. Akats kanonit garkveuli upiratesoba mienicebat aset organizatsieebs stimulireba moxteba mati chartvis. Madloba saintereso kitqvis tvis chven akhal kanondevlobashi gvaqs მთელი რიგი მიმართულებები, კონკრეტული CPV კოდები, შესყიდვის ობიექტებისა, სადაც უკვე კონკრეტულად შემსყიდველ ორგანიზაცია შეუძლია განსაზღვროს ეს მიმართულებები, უფრო მეტიც დაარეზერვოს საქართველოს მთავრობის თანხმობით კონკრეტული თანხობრივი ოდენობა წლის განმავლობაში და უშუალოდ პროცედურები აცხადოს ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, ჯგუფებისთვის, რომელიც იქნება მხოლოდ მათთვის და გარეშეპირი, ანუ არა ამ სფეროს წარმომადგენელი ან ჯგუფის წარმომადგენელი მასში ვერ მიიღებს მონაწილეობას, რაც უშუალოდ და პირდაპირ სტიმული იქნება ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, მოწყვლადი ჯგუფების უფრო მეტად ჩართულობისთვის სახელმწიფო შესყიდვებში და იმ სიკეთეების განაწილებისთვის, რომელსაც îi toalisinem zogada să facem trifo șescri. Și bătorul, tu cei bătorul Georgi, madlobit da, îți cred, Rustavi Ioris, da, cei negada ce mi-am martro, șescri tu obiște mi te interese, vii tăse interese, ura da special rubrica, ți cuag, met ce mi-am hridan, cei ni televizii hridan, madloba mi-da gada uhado, sa agentos, mi toru zan mișna loni, reformada, tu era sa țambobdi, te ce sa zleblobe bi, martlat, girebul de actualuri, knevam, ți reda sa șoro business istuis, madloba smoga hsenet, ki de vreo stumro bistuis, Mekis Shegakhsenebtro, chven tasdumrat, sakhmtsipo sheskhidobis saagentos yuridiul departamentis khemtsvaneli Georgi Latsabidze iqo da chven saurobdit tsire da sashvalo biznesis shesadzleblobebze sheskhidobis protsesshi.